მიჭერში მონაწილეობის მიღება გადაწყვეტა, რადგან მინდოდა ეს ამბავი კიდევ ერთხელ მომეყოლა ყოველთვის, რაც მოხდა 2008 წელს. არ ვიცოდი როგორ რეაქცია ექნებოდა მაყურებელს და ძალიან სასიხარულო იყო ჩემთვის ის ემოცია, რომელიც ხალხისგან მოდიოდა ჩემს მიმართ. მე გორში მე-12 საჯარო სკოლაში ვმუშაობ, ვასწავლი ხატვას. საყვარელი პროფესია, რადგან ბავშვებს შემიძლია ვასწავლო და გაუზიარო ის, რაც მე მიყვარს. ძალიან მამხნევს ის ფაქტი, რომ ძალიან გულშემატკივრობენ ჩემი მოსწავლეები. პირველ გამოსვლისგან განსხვავებით გადავწყვეტი ამჯერად უფრო მხიარული თემა შემერჩია და იმედი მაქვს, რომ მოეწონება მაყურებელს ის, რასაც გავაკეთე ნახევარფინალში. ფაშასე მხატვარი ნონა გიუნაშვილი.
خم گیت خری کاترین دبی المتکی ها ძალიან დიდი მადლობა. საპოგისმე დავაშენე. ეს არ არის ნიჭი, ეს არის რაღაცა ფენომენალური ნიჭი. მართლა აღფრთოვანებული ვარ და ნონა სულ გვაოცებს და გვაოცებს. უბრალოდ მე მართლა სიტყვები არ მაქვს და უბრალოდ გავგიჟდები რომ ნონა კიდევ არ მიხილო ფინალში ნამდვილად. დიდი მადლობა ნონა გავსა. ბანო. არ ვიცი, მე მოკლედ ვიტყვი რა, ნონა შენ ჩემი ფავორიტი ხარ. А მე მგონი ის დრო რომ პირდაპირ გადავიდეთ ფინალზე, ხო? აა მართლა ერთი რას ვიტყვი რა, იდეა იყო არაჩვეულებრივი, გარდა იმისა რომ შესრულება ხო საერთოდ ფანტასტიკურია და საოცრება იყო რომ ამ რაღაცა 3 წუთი, 5 წუთი, არ ვიცი, რამდენი ხანი გრძელდებოდა, ეხლა იმიტომ რომ დროის ათვლა, როდესაც ესეთ საოცრებას უყურებ, გეკარგება და იყო წარმოუდგენლად ძალიან ემოციური და მართლა ერთი სრულმეტრაჟიანი ფილმივით იყო რა. სევდიანი, ღიარული, ყველაფერი იყო ამ ერთს არაჩვეულებრივი
ნომერში ჩადებული და ერთადერთ რაღაცაზე მწყდება გული რომ ამ ყველაფერს შლის ხოლმე. აი მე მართება რომ რა კარგი იყო კილავ არწაშალაკი. მართლა არა ჩეულებრივი ხარ მართლა. ჯერო კედელზე ვერ დაკიდებ ფერასებას. აი მე შეიძლება წებოი ან ფურცელზე ვახატინოთ ხოლმე აწიდა. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის დახატი დამეთანხმებ რომ მართლა ძალიან სამეშტავი თანხმობა იყო. ეს არის მიჭერება რა.